გავჭერდეთ, სანამ გადავალ ჩალა ხორცადებაზე. ხა ყველა ნელა. ლა მინორი. ხოჩას ხრუპნად. არაფერს არ აქვს. პირდაპირ ვიტყვი და შეხედე. ხო ეკრანს კაი ხარისხის იქნება და ჩერ მეორე სიმსამბროს პირველი არ უნდა ისმოდეს და აკეთებ ეგეთ ამას მარჯვენა ხელით. აქცენტზე და სიმებზე. და აკვირი ხელის ზემოთ ზუდის მინის და ქვემოთ ამას აქვს მნიშვნელობა ხა რატო? Ფამგერა, ეს ფამგერა. აქცენტების ამბავში ხო? ეს რა დაუბრო მარტო? სულ თან სულ ზემოთ. არა, მოხარ. გემრიელია. შემდეგი თემა. რა მინდა ჩურებული რე მინორი ტიპის ამება გაჭერა. სერატ აი ამ ადგილს უთხამ აი აქ პლასმას არ დაარტყა ხელში თქვენ ხმარო მოგწეს დარტყა ანუ შეეხო სიმებს გამოიწვია ვიბრაცია მისი და უცით და უცებ ამის შემდეგ ჩატორა ამაკურა შემდეგ დარტყა ხო ისმის თითქოს ფეთქდება გიტარა რომანდოს არაფერი არ ხდება სიმები ეხება გამბლადებს დარტყა ჩატორა ამაკურა რიტმულადაა სხვადასხვა ეს სხვა არის ეს სხვა არის დამ იგივე რე მინორი პარე მეორე ლაჩი და ნელა დააკვირდი აქეთ ვიზამ ამ ხელსაც რამ რომელ მოძრაობაზე აქეთ რა უწევს მარცხენა ხელი ნუ მოძრაობა არის ჩაკრა ამოკრა ამოკრა ჩაკრა ამოკრა ამოკრა ეს მიდის სულ ახე ამან და გაგვნიოს ჩაკრაზე კარი ამოკრაზე ერთ ამოკრაზე გაშვებული მეორე ამოკრაზე დაჭერილი. ორი ამოკრა ღია სიმებზე. ცოტა მუსიკალური ტყუილია, მაგრამ ჩქარა რა უკრა. არის ეს. ლე მაჟორი. ამას აკეთებ ორჯერ. შემდეგ თითონა ჩააწვინეს, ჩატეხოს აჩვენებელი თითი და ბარეს აწვევი მეორე მესამე მეოთხე სიტი. პირველი რომ ღია იყოს. ისე ბარეთ გადააქცევ. მეორე ჯერ შეგიძლია ეგეთ რამე გაგიწოს, ეგ არ დამიკვრია. დაგვიერებული ლავე აჭარული ამასაც შეგვიძლია აკაც ბოსულა აჭარული ძალიან ბევრია 7-იანზე
და აპაუზოთ.